გამარჯობა, დღეს მე გასწავლით გერმანულ ანბანს. A B C D E F G H I J K L M N O P Q R S T U V W. ახლა კი ერთად ვთქვათ ანბანი. A B C D E F G H I J K L M N O P Q R S T U V W X Y. ყოჩაღ. ახლა კი თქვენთვის დავალება მაქვს. ეს სიტყვები ვისწავლოთ, დავწეროთ და გეტყვით, რასაც ნიშნავს. მამა არის დედა, ფაფა არის მამა, ომა არის ბებია, ოფა არის ბაბუა, თანთე კი დეიდა, მამი და ბიცოლა. გამოწერეთ ორ ხაზზე და იმედია გასწავლით კარგად გერმანული. ნახვამდის!